ეს ადგილი თბილისიდან რამდენიმე კილომეტრში რომ არ მეგულებოდეს, ვიფიქრებდი, რომ შუაგულ ევროპაში ვარ. ეს განცდა აქ პირველივე მოხვედრისას გიჩნდება და ტერიტორიის სრულად ათვისების შემდეგ პოზიცია კიდევ უფრო გიმყარდება. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი საწარმო, მაღალტექნოლოგიური დანადგარები და საქმიანი ფუსფუსი. ამ ყველაფერს კომპანია ნუტრიმაქსი უკვე 15 წელია აერთიანებს. ცხოველებისა და ფრინველების საკვების ინდუსტრიული მწარმოებელი ბრენდი 2009 წლიდან საქართველოში პირველი კომპანია გახდა, რომელმაც მცირე და საშუალო ფერმებისთვის კომბინირებული საკვების წარმოება დაიწყო. ერთ საწარმოს მეორე მოჰყვა, გამრავალფეროვდა ასორტიმენტიც. კომპანიის პორტფელში ამჟამად პროდუქტებისა და სერვისების ფართო არჩევანი ერთიანდება, მათ შორის მზა საკვები საუკეთესო ხარისხის კონცენტრატები, პრემიქსები ცხოველებისთვის და აკვაკულტურისთვის, ასევე საკვები კომპანიონი ცხოველებისთვის. ნუტრიმაქსის განვითარების ისტორიაში ერთ-ერთი გამორჩეული თავი 2021 წლიდან იწერება. იმ დროიდან, როდესაც კომპანია ქვეყნის უმსხვილეს ბიზნეს გაერთიანებას შეუერთდა. BH-ის წევრობა, როგორც თავად აღნიშნავენ, არის შესაძლებლობა ბიზნეს პროცესები მეტად მარტივად და ეფექტიანად მართონ. გამომდინარე იქიდან, რომ საკანონმდებლო ბაზა ზოგადად ძალიან ფართოა და ძალიან გართულებულია, ჩვენი ოპერაციებიდან გამომდინარე, ჩვენი ექსპორტ-იმპორტის ოპერაციებს ძალიან ესე ხშირად და აქტიურად ვაკეთებთ. არის ხოლმე რაღაც გაურკვევლობის მომენტები, რომელიც საჭიროებს დაზუსტებას. ამ შემთხვევაში ბიზნეს ასოციაცია ხიდი არის, ანუ ჩვენსა და სახელმწიფო სტრუქტურებს შორის, რომ მარტივად მოვაგვაროთ, სუფთა კანონის ფარგლებში ვამბობ, ანუ მარტივად კომუნიკაციაში მარტივად შევიდეთ. ჩვენ ეხლა ვართ ისეთ სივრცეში, რომელიც შარშან ზაფხულში ერთად გაიხსნა საზეიმოდ და შესაბამისად თითოეული ეს ნაბიჯი კომპანიისთვის მომზადება ამ სივრცის, გახსნა, ოპერირება, მეზობელ ბაზრებზე გასვლა, ეს არის გარკვეული სტანდარტებთან, რეგულაციებთან ურთიერთობა. ჩვენი ყველას მიზანი არის, რომ კომპანიებისთვის ეს სტანდარტები და რეგულაციები იყოს იმდენად ადაპტირებული და მორგებული, რომ შესაბამისად პირიქით კი არ უშლიდეს განვითარებას, არამედ ხელს უწყობდეს განვითარებას. აქ ვხედავთ ბიზნეს ასოციაციის მთავარ, ასე ვთქვათ, საქმიანობის მთელ არსს და მიგვაჩნია, რომ ამ კუთხით თანამშრომლობა ნუტრიმაქსთან არის ორმხრივად სასარგებლო. ნუტრიმაქსის საწარმოებში წლიური წარმადობის მაჩვენებელი 100,000 ტონას აღემატება. საკვების რეცეპტები გამოცდილი ნუტრიციოლოგებისა და ვეტერინარების მიერ არის შემუშავებული, რაც კომპანიას სხვადასხვა ხარისხის, მათ შორის მაღალი და სუპერ პრემიუმ ხარისხის საკვების წარმოების შესაძლებლობას აძლევს. აღსანიშნავია ისიც, რომ ნუტრიმაქსი დაფუძნების დღიდან წამყვან ჰოლანდიურ კომპანია Trouw Nutrition Hybrid-თან თანამშრომლობს, რაც მას შესაძლებლობას აძლევს პროდუქცია მუდმივად მაღალი სტანდარტით აწარმოოს და ნებისმიერი ინოვაცია ქართულ ბაზარზე მაქსიმალურად სწრაფად და ეფექტიანად დანერგოს. ძალიან ბევრი ინოვაცია შემოვიტანეთ საქართველოში. ანუ 15 წლის წინ, როცა ჩვენ საქმიანობა დავიწყეთ, გარკვეული სექტორები ძალიან დაბალ დონეზე იყო. თვითონ ტექნოლოგია, ფერმის მენეჯმენტი იყო ძალიან დაბალ დონეზე. ის ცოდნა, რაც დასავლეთ ევროპაში არსებობს, ჰოლანდიაში კონკრეტულად, წლების განმავლობაში გადმოგვაქვს ქართულ ბაზარზე და ძალიან ბევრი ცვლილება გვაქვს შეტანილი, რითაც ვამაყობთ. იზრდებიან, ვითარდებიან, ანაცვლებენ იმპორტირებულ პროდუქტს და რაც მთავარია, ქმნიან ქართულ ბრენდს, რომელსაც ჩვენი ქვეყნის სახელი საერთაშორისო ბაზარზე უკვე წარმატებით გააქვს. ნუტრიმაქსის მიერ წარმოებული ცხოველების, ფრინველებისა თუ თევზის საკვები პროდუქტის თითქმის 40% ხუთ, ძირითადად რეგიონის ქვეყნებში იყიდება. თუმცა, არც ეს შედეგი აკმაყოფილებთ და გეგმებიც გაცილებით უფრო მასშტაბურია. უახლოეს პერსპექტივაში კომპანიის ორიენტირი საექსპორტო გეოგრაფიის გაფართოებაა. კონტინენტიც უკვე მკაფიოდ მონიშნულია. ევროკავშირი არის ერთ-ერთი ჩვენი სამიზნე, არა მხოლოდ იმიტომ, რომ დიდი ბაზარია, არამედ იმიტომ, რომ სტანდარტები აქვს ევროკავშირს ძალიან მაღალი და მაღალი სტანდარტის დაწესება ჩვენ უფრო მეტად გვზდის. ერთ-ერთი სამაგალითო კომპანია ვართ ამ კუთხით, ხარისხთან დამოკიდებულების კუთხით და გვინდა რომ კიდევ გავხდეთ აი დასავლეთ ევროპაში რო კომპანიები არიან, ანუ აი უმაღლესი ხარისხის პროდუქცია და ზოგადად პროცესები რო აქვთ, აი იმათ რიგებში ჩავდგეთ. ჩვენი მიზანი რა არის, რომ ექსპორტი ქვეყნიდან ფართოვდებოდეს. ჩვენი მიზანი რა არის, რომ იხსნებოდეს საწარმოები, რომელიც უფრო მეტ ადამიანს დაასაქმებს და ოჯახები იქნებიან და წარმოდგენილები უზრუნველყოფილი იმ შემოსავლით, რომელიც აქ მიიღებენ თანამშრომლები. აქედან გამომდინარე, ამ კომპანიის მხარდაჭერა ერთი კონკრეტული კომპანიის მხარდაჭერა არ არის. ჩავთვალოთ, რომ ერთი მთელი დიდ უზარმაზარი სეგმენტის მხარდაჭერაა, რომელიც საბოლოო ჯამში ეკონომიკაში ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს. ნუტრიმაქსის მიერ წარმოებულ პროდუქციაზე მოთხოვნა წლებთან ერთად სულ უფრო მზარდია, რასაც კომპანია თავის მხრივ წარმატების ზრდით პასუხობს. გაფართოება ამ წლის გეგმებშიც უკვე გაწერილია და არა მხოლოდ საქართველოში. ნუტრიმაქსის წარმოება მალე ქვეყნის ფარგლებს გასცდება და საქმიანების შრომა ადგილობრივთან ერთად სხვა ქვეყნის ბაზარზეც გაგრძელდება.